საპროტესტო აქცია სოფელ სუფსაში, ლანჩხუთის რაიონის 25-მდე სოფლის წარმომადგენლები მიწის ნაკვეთების სანაცვლოდ სახელმწიფოს მიერ შეთავაზებული საფასურის გაზრდას მოითხოვს. მათ 1 კვადრატულ მეტრზე 4 ლარს აძლევენ, რაც ადგილობრივებისთვის მიუღებლად დაბალი ფასია. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ჩინური კომპანია ახორციელებს. აქციის მონაწილეებმა დღეს რამდენიმე საათით კომპანიისკენ მიმავალი გზაც გადაკეტეს. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლება მათ მოთხოვნებს ვერ დააკმაყოფილებს, ამიტომ ადგილზე ინფრასტრუქტურის მინისტრი უნდა ჩავიდეს. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ. ჩვენი საარსებო წყაროა, ჩვენ ცვლით კარტოფილზე, ჩვენ ცვლით სხვადასხვა პროდუქტებზე, იგივე ფული არაა. ნატანებში თუ დაარიგეს 12, 16, 22 რეესტრიდან ამოღებული ფასები გვა. ჩვენ არ გვეკუთვნის, ყველაზე უმცირესი რაც არის, 3 ლარი რა არის ბოლოს. ხალხს ჩვენ ჩაგრავენ. ის ფასები, რაც სახელმწიფომ დაადგინა 3.40 და 4.40, ჩვენ არ გვაკმაყოფილებს, იმიტომ რომ ჩვენი გაანგარიშების უფრო მეტი ფასეულობა გააჩნდა და ღირებულება გააჩნდა ჩვენს მიწებს, რომელიც არის მამაბაბისეული და ხელისუფლებას მოუწოდებთ, თხოვთ კიდევაც, რომ გაითვალისწინოს ხალხის აზრი და ის ფასები, რაც გადახდილია შეკვეთილში, ნატანებში, მეზობელ სოფლებში, გადაგვეხადონ ის თანხა.